ეს წლები რასაც ვიღებდი რა სრულად პასიური ვიყავი, ვერ შევდიოდი კომუნიკაციაში, ვერ ვიხსნებოდი და რაღაც ერთგვარი დამკვირვების როლი მქონდა და ეს არის ჩემი არარსებული თინეიჯერობის მოგონებები და ამიტომ ქვია წარმოსახვითი სამყარო. Ეს არ არის მარტო ის, რომ რაღაც ვიღაცები ერთობიან ან როგორ ცხოვრობენ. ზემლებში უყვება დაუმუშავებელ ისტორიებს თინეიჯერების ცხოვრების შესახებ. და მაგიტო არის ეს პროექტი კონცეპტუალური მეტად ვიდრე დოკუმენტური. Ჩემსთან ერთად უკვე ჩემი პერსონალური გამომუშავდა ზუსტად მაგ დროს შეწყდა პროექტი. იმიტომ რომ უკვე გადავედი ჩემი პერსონის აღმოჩენას. კონცეფციის შიფტი მოხდა უცბად რა, შეიცვალა. ის კი აღარიყო რაღაც რაც არ მქონდა რა, ეხლა მე რას ვფიქრობ, იმას ვიღებდი რა და დამოკიდე შესაძლოა იმიჯზე აისახა ეს ყველაფერი. გაზრდის მომენტი შემოვიდა რა თვითონ და მაგიტო ფიქრობ რომ მან მეორე თავიც უნდა იყოს წესით რა, ნუ რა ვიცი უბრალოდ, მაგრამ ალბათ იქნება. ხედავთ რა თქმა უნდა, ჩვენთვის ძალიან გამწდარია ეს ყველაფერი რა და შეთრიც ძლევა იმ საშუალებას რომ რაღაც ის აღმოჩენა გააკეთო და რაღაცას ახლებურად შეხედო რა და ამავდროულად აქვს ძალა რომ დაუკარგოს დანიშნულება და მიცეს სხვა აზრი, კონცეფცია, სხვა ფორმა მისცეს და საერთოდ აბსტრაქციაში გადაიყვანოს. სწორად დანახვა უნდა ის ყო რაღაცეების. ვაკეთებ რაღაცაც ახალი არის, ყველაფერი არის არაცნობიერად და მე უკვე მასალის ნახვის დროს რაღაც დროის მერე თვეების მერე ხდება მისი გააზრება.